Ministrs ასევე პოლონისა და ესტონეთის პირველ მაპირებმა დაურეკეს ნაზარბაევმა, ილვესმა და კაჩინსკიმ ინაუგურაციაზე ჩამოსვლის სურვილი გამოთქვეს. მიხეილ სააკაშვილს გამარჯვება ტელეფონით თურქეთის პრეზიდენტმაც მიულოცა. ამ ინფორმაციას პრეზიდენტობის კანდიდატის საარჩევნო შტაბი ავრცელებს. ტელეფონით ისაუბრეს პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა და ლიტვის პრეზიდენტმაც ვალდეს ადამკუსმა ნინო ბურჯანაძეს არჩევნების წარმატებით ჩატარება მიულოცა. Შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ხუთი ანდრის არჩევნებს გამოეხმაურა კარლ ბილდტის განცხადებით, განცხადებაში ნათქვამია, რომ არჩევნებმა აჩვენა, რომ საქართველომ დემოკრატია და ეკონომიკური რეფორმების გზა აირჩია. დამკვირვებელთა შეფასებებზე დაყრდნობით შეიძლება ითქვას, რომ ეს ქვეყანაში ჩატარებულ არჩევნებს შორის ყველაზე დემოკრატიულია და რომ შედეგები ქართველი ამომრჩევლის ნების გამოხატვაა, ნათქვამია განცხადებაში. ამასთან შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი აღნიშნავს, რომ ხმის დათვლა ნელა მიმდინარეობს. შვედეთის საგარეო საქმეთა მინისტრი ამის მიზეზებზე საუბრობს. სამწუხაროდ ნათელია, რომ ოპოზიციის გარკვეულ ნაწილს აქვს სტრატეგია ეჭვქვეშ დააყენოს შედეგები და საბოტაჟი მოუწყოს არჩევნებს, რომლის მოგებაც მან ვერ შეძლო, ამბობს კარლ ბილდტი. სულხან მოლაშვილი და დავით მირცხ